მოგესალმებით მეგობრებო, რატო ვზივარი ბოთე ბავშვებით? მოგესალმებით მეგობრებო, აი მე დავბრუნდი. ის ოთხი ადამიანი, ვინც ჩემს ვიდეოს მოუთმენლად ელოდებოდით, აი ისიც. ლაშა. ანას ბიძა. ჩემი ვიდეო მზადდება. ამ ვიდეოში თქვენ იხილავთ ჩემს წამებას, როგორ ვაწყობ ფრინავ ჰოლანდიელს, გემს და ანაც როგორ თამაშობს? ანაც როგორ თამაშობს ჩემს ნერვებს. ამას ის მიმოხდება. ადვოკატი რო არის, ხო? და ანაც როგორ მეტყვის. კარგი. დღეს ჩვენ გადავიღებთ გემის აწყობის ვიდეოს. ჩვენ ვინ ვართ ახლა? მე და ანა. ჩემი ანა არის, ჩემი ანა. დანარჩენს იხილავთ ვიდეოში. ესე იგი, ჯერ გადაშალე, ესე იქნება უყურე რა აურია. არაფერი არ ამირევა ესე. ანებე რა რო არ იცი. ანუ არ მოკიდა ხელი არაფერს. მოკიდე იმას. გადაშალე პირველ რიგში. ხო? კაი, ახლა დავიწყებ და მოდგინე მომიზნინე. პირველი გვერდია ეს? დიახ. აი მესამეა პირველ გვერდზე თვითონ ეს ნახატია თუ გაინტერესებთ. თუ წესით ეს სწორად ხო უნდა იყოს დალაგებული. აუ, კაროჩე. არ გვინდა რა. აბა რომელიმე ნაწილი ამოიღე უბრალოდ რომ ჩვენ ამას ვერ ავაწყობთ. აა, ხო და ნახე, მოძებნი არის დანომრილი. ეს არის სუსუ ბოლოში, ნახე. ეს ხელს მიშლის. 258-ია ეს. აა, პირიქით ყოფილი. ეს არის პირველი ნაწილი. აი მე თუ არ ჩავერიე ისე. აი ესენი უნდა ამოიღო ყველა ეს აშკარად. კი. და ესეთი კონსტრუქცია უნდა გავაკეთოთ. აქეთ უფრო თვალნათლივ ჩანს. აი ესე უნდა ჩავაწყოთ. ბიჭო. აქ რატო იწყება მეოცე იმიდან, რა ქვია? რა. მე ესე უნდა ჩაამაგრო მერე 12-13 და იმით დაამაგრეთ იმასიდან. ესენი ესე დაიდება ალბათ, აი ეს. ესე. არა, პირიქით. ქვემოთ, ხო, ქვემოთ ეს. და ამაში უნდა ჩაარჭო, ხო ეს? კაი, მიდი. ჯერ დავშალო, შენ მეორე დაშალე. მეორე ისენია. ხო ეგენია? კი. და ეს რაში არის საჭირო, შეგიძლია მითხრა თუ ეგ გეხმარება ალბათ აი ასეთ რაღაცეებში, რომ მაშინ აი ესენი რომ ამოაგდო, რა ვიცი. მოყვა და იშლის. იკა რაღაც. კაი, პირველი მაყურებელი. ჩვენ თუ მოვიხოდეთ, შემდეგ იკას გამოვაჩენთ ვიდეოში. აა, თქვენ გაინტერესებთ ვინ არის იკა? 1000 გამომწერზე. იქ, აუ ეს რაღაცა ძალიან რთულად ამოსაღებია მიშო და მერე მე არ დამაბრუნო გააფუჭეო. რა, ქალის ქალს არ უნდა მიანდოს. არ გვინდა ეხა ეგეთი ლაპარაკები. გემზე ქალს რა უნდა. დაიწყევლება. მანა. შო, აი ამოწყო, შო, მივხვდი. კი. ეჭვი მაგას ეს დაუჭირდება. ნეტა დასრულებული ვარიაციით შემახედა ცალი თვალით ხამ გემისთვის. როგორი გამოვა? ბოლოს რო ის რამე დებილობა გამოგვივიდეს. მაგიტო ვთქვი ცალი მაიმუნი. ცალი თვალით შემახედა თქო მაგიტო ვთქვი. პირველად ვაწყობ ისე ფაზლს. და თავიდანვე მოინდომე რომ განსაკუთრებული ფაზლი აგეწყო და 3D შეარჩიე, ხო? ეს მომეწონა, ეს შევარჩიე. სო, ესენი აღარ გვჭირდება. აი ამას დავშლით ეხლა და დაგიბრუნდებით. არ ვერ დავშლით. მოვიდა. აი ეხლა ესენი აღარ გვინდა. ამ ეტაპზე ალბათ. თუ რამე აი ჩაქუჩიც გვაქვს. აი ესეც უნდა ამოვაწყო. იტალიური ჩაქუჩია ეს, იტალიაში მზადდება ესეთ ჩაქუჩები. ან უნდა. აი ეს ვარ. ბიჭო, ეს ძალიან რთულია. ეს უნდა შემოგირყვა თავში. ეს რა ვიყიდე? რა გამომატანეთ? უკან მიიღებთ ამას. დამეყმარე ხო 4-იანი მეკონინე? 4-იანი. 9-იანი არ წავა? არა. აი 4-იანი. ვიცინებ, წარმომიდგენია მესამე თვედან იკა როგორია საყურებლად, რომ რაღაცა ძალიან მეწვალები. და ჯერ ეს მხოლოდ დასაწყისი. ხო, რაღაცა ორგანიზება გვაქვს მე. აა, უშავს ესე უნდა. YouTube იწყება ესე, ანა არა ორგანიზებულად. დიდი იუთუბერები. არა ორგანიზებული იყვნენ. ესენი უნდა ამოვიღო, ხო? ფოსფორი. გაწი ხელი. 39 გვინდა. როგორი მკაცრი ხარ მე? ნახე მოყუჭა. რა დაემართა ეხა იგეთი? გავაგრძელეთ. ეხლა მოძებნე 9, 8 და 7. ო ეს ნახე რა მაგარი თოფი გამოვიდა. შენ ეკეთებდი ხოლმე ეგეთ თოფებს ბავშვობაში? მე ჯოხის თოფები მქონდა. რომელი მოდელი იყო? ტუნგო. უი, არა, იმყარია. ოპლა, კაი. ხედავ ისედაც არა პრობლემა. კაი, სათვალები გიგეთია? ჰა, ჰა. სათვალები გიგეთია ეს სათვალები. რამდენი წელია შეყვარებულები ვართ და ვერ ისწავლე, რომ ეგ სათვალეები არის შორი ხედვის. შორი. ანუ არ შეიძლებოდა რომ თანმიმდევრობით როგორც არის ისე დაენომრათ? ანუ მე რო პირობითად დასაწყისში მჭირდება 3 და 96, ეგ ხო რთულია დასამენეჯმენტებლად. ეს 96 რა ხანია რომ სულს. ან ესე. მინდა 90, აი 96 რა მარტივად ვაგნებ. ნუ აი ეს მინდა. აი დაუბედურება არის ხო არ შეიძლება რომ ეს 96 სხვა ციფრი დიდოს სხვაგან. Everybody was kung fu fighting. ანუ ვინმე თუ შეწუხდება ჩემი სიმღერით, თავს რომ კომენტარი გააკეთოთ მაგასთან დაკავშირებით, რომ იკა კომენტარებში რომ ანამ არ იმღეროს. ეხლა შეგისვენ პოპერის არიას და ნახავ მერე. ისე კუნგ ფუ ფაითინგი თუ არ ჯობდა რა მე. ამას მოიხსნი. ყვილა გახსნა. დიახ. ყოჩაღ ჩვენ ორი გვერდი გავიარეთ. ეს ცალკე უნდა გადმოტოთ ეგზემრად, იმიტომ რომ მერე იატაკს უნდა დავუმაგროთ. 28-29 გაკლია უბრალოდ. იცი რა მაინტერესებს? აკლია შენ. რთული იყო, იცი? და ეხა ეს რო წყალში გავუშვათ, გაწურდება. გაცვინა რა ეგ იყო სერვისში. აუ ისე რა კარგი გამოდის, აი ჩემი აზრით ლურჯი ლურჯთან უნდა დასყოჩა. აუ არ შეიძლება ეხა ეგრე. რატო ძალადობ ჩემზე? მივხვდები ხო? საყოლა დიტანჯება. აი, ყველაფერი მე გავაკეთე, მაგრამ ამ კონსტრუქციას არ მანდობს, ხელში არ მაქვს დანარჩენი. და აქ უნდა მივაწებო, ვარიანტი არ არის, რვება მას. ანუ შენ მე მიგონი ვარ. ეხლა რას ვიდანთ? მე დავამაგრებ და შენ ესენი მოწი. რა გინდა? ერთი გვერდი შენქენი, ერთ გვერდს მე ვი. ანუ როგორ კარგად დაამაგრე წინას და გახსოვს, ხო? ის? დავამაგრე ხა ის ან მოხვეულია და და ეხა. ჩემი საქმე მხოლოდ ანგების ხო და ამოგება ერთი იყო. გვერდი შენი იყოს, ერთი აი გვერდი ერთი არ შეგისრულებია. აბა შენშია. ის მზადაა. დავუკუღმე რატო ქენეს ეს არ აი ამის მოვაგ დაეფარებ ამას რა. ეგ არა, ეს. ესე. მაცადე ვეძებ რაღაცას რა უნდა ეს მე დაიფარო. მინდა რა დაეფარო. მე რო დასაშლელი გაგიხდეს. აუ ეხა ეს ციფრი თუ გამოჩნდება დიდი რა არ ციფრის მოხდება. გამოჩენაზე არ არის. უკუღმა არ ანუ გიშლის ეს. მეორე მხარე არის და მაგას გეუბნები არ რა გიშლის. მისიც რომ ერთნაირია ორივე. დასაშლელი გაგიხდეს. გაგახსენებ ორივე მხარეს ერთნაირია. გინდა დავნიზავდე. ესენი გამომიწიე რა გიხვეწები რა. გინდა დავნიზავდე. არ მინდა დანიზავდა და არაფერი არ მინდა დაიცვა. აუ აბა თუ მოიტეხავ გიხსენებს. მართლდება გემი ეს. გიდევს უკუღმა აა, და ეს, მაგიტო ეს, ვერ აა. აკეთე. ხო. და ცხვირით აქეთ შემოაჭერე და უფრო მარტივად დაინახა. ცხვირით არ ვატრიალებ იქით უშნევა. უყურე რა ხდება? აჰა, მერე აქედან აი გამომართვი ხო გინდოდა? აი უყურე შენ ხო უნდა ვთქვით ერთი მოსო. გვერდი შენი, ერთი გვერდი ჩემიო. აი მიდი აბა მომიძებნე. რა აცადე. უნდა მომიძებნე? 91, 82, ინა ადგილი გაგიწოვა. 94. მოდი შევიცვალოთ რა. ო ესე თუ ვიცვალებთ ადგილი? არა, არ ვიცვალებთ, უბრალოდ ის რა. 94. ეხა შენ სად რა გაქვს? მიყრილი გაიგე. აუ, კაი ჯობია რომ ისე მე ვიყო ნუმერაცია გამანებეთ, და შენ აწყობაზე. ძალიან მაინტერესებს რა სააწყობ და ეს ნაწილი ვაფშე რა. დაგვჭირდება ეს ნაწილი, ნუ აგდებ ეგრე. ცხვირს არ უნდა შევხებოდი ისე მუნჯის დედა ენამი მუნჯის მუნჯის დედა ენა მიცით, კი არა. მუნჯის ენა დედამიცის და ამ გემის ცხვირზე და შენზეა ნათქვამი. მუნჯის დედა. სად რა გაქვს მიწებებული? მეგობარებოზე რატო არ გამიმახვილებ, როცა იცი რომ ეგრე ვიძახი ხოლმე. მაგაზე არ ვარ პრეტენზიური. და ამ მაგას გეებს სპეციალურად რო ამბობდა რამეს, ამ გეებს ყოველთვის ამბობ. და ამ გეებსაც სპეციალურად სპეციალურად არ ამბობ, ამბობ. ამბობ და სპეციალურად არ იტყოდი ყოველთვის. ხო და ნახე, ანუ ეგრე მაქვს ძალიან დრამატიკული რჩევები. შეცდომა ამ გეებს, ანუ იმდენად, რომ ყურში ძალიან ცუდად ხდება და მაგიტომ აყვირდება. ხო, ძალიან კრიტიკული რომ ეს. აუ, აქამდე ხო ის ხო და არ გამოვასწორებ ხო. ვერ ანუ აქამდე ხო ვასწორებდი ხოლმე და ვიცინოდი მაგას. ხა შემიძლია. აბრალა ეხლა. დავაბრალე ჯერ არა, მაგრამ მეგობარებოსაც ხო ძალით ვამბობ. და შენ ამ გეებს ანუ ძალით არ ამბობ. გრამატიკას მისწორებ ისეთი ადამიანი, რომელიც წერტილ მძიმეს არ სვამ ხოლმე, როცა რაღაცებს წერ. ამ გეები ჩავსვათ ამ გეებთან. 2 hours later. ანუ რატო არაფერი არ მოგწონს, რასაც ვაკეთებ? ხუმრობ, ანა, ვიდეოში უნდა იხუმრო ადამიანმა. გაჩნია რას ხუმრობ ნებისმიერ ადამიანი. რამეზე უნდა იხუმრო. აი რაზე? ცხვირზე უნდა მეხუმრო? რას გიგავს ეგ ცხვირი? აი ესე. მეც გიხუმრო. იცი, ჩემი ძმა ბუნებას რომ ეცადინება და ეკოსისტემას ეძახდა. აუ რაღაც საოცრებად მეძახდა. ეკოსტიკი. კონტრუქცია, ამ გეები, ეკოსტიკი, ჯერ თქვი, მუნჯის დედა ენა მიცის. თავარი თუ ხო გინდა, დღის ფრაზა, მუნჯის დედა ენა მიცის. ქართული ენების შესწავლელი კურსი მიმართე შეგიძლიათ შენი ქართულის უყუროთ. მასწავლებელს. ამ YouTube შენს ქართულის აი. მასწავლებელს მიმართ. მე ჩემ ქართულის მასწავლებელთან პრობლემა არ ხედავ გრამატიკულად გამართულად ვსაუბრობ. აუ რაღაცის თქმა მინდოდა ცხოვრებაში პირველად ამ ვიდეოში და ისიც ანუ ხო არ ჩავსვამ ეხა მაგას. ჩავსვა. აი, ყველა კადრში მე მირტყამს. ეს გაკეთებული გაქვს აქ? ა, არ უნდა რა. რა ვქნა ეხა რაღაც უნდა არ ჩანს მაინც. რაღაცაზე დაგჭირდება მიშო ესე იგი სიმყარისთვის გინდა ან რამისთვის ტყუილად ხო არ იქნება ეს? სიმყარისთვის სხვა არაფრისთვის, ანუ ამის სიმყარისთვის. აქ მეტი არაფერზე არ ეკიდება არაფერი. ამაში უნდა ჩაჯდეს. აი ესენი უნდა ჩაჯდეს ამაში. ხო, მაგრამ მეტი არაფერში სხვა არ არის. იქნება იყოს. კაი, აი დავდოთ აქ და არ გვინდა, არ გამოვიყენოთ მაშინ. გავუკეთებ ეხა. ხო და იმისთვის გვინდა ეგ ნაწილები, რომ ყველაფერი გავუკეთოთ. და არ დაჭირდება. არ დაჭირდეს თუ მინდა. აჰა. კარგი ბიჭო. აი, აუ რა შეცვალა? შეცვალა არ არის. ეს მოძურა. ანუ ისეთ რაღაცას სახეს მიიღებს, რომ მეშინია რაღაცა ხდება. ეს მოძურა. მე რო არ დამჯახებოდი, ისე ვერ დააცემინებდი? ეგ წამოვედი ინსტინქტურად, რა ჯობია. მან რანაირად მიდის? ის არ შეხედე? აჰა. რა ვქნა, ვერ დავინახე. შენ დაინახე? რო დავინახე, მაგიტომ ვაკეთე. მანამდე დაინახე. ხმას არ მაგარი მერჩის იმენა. გადი იქ გამანებთ. გვეღირსება, რომ ეს გემი დავასრულოთ მესამე დღე არის, რასაც ვუთმობთ ამ გემით აწყობას. არ ვიცი ეს სწორად ვთქვი თუ არა. ეს უკუღმა გვიდევს. რა გინდა? იდოს უკუღმა, აქედან დაშლილია ვერ ხედავ. დღეს ყველაფერი, მოდი შევთვალოთ, დღეს ყველაფერი იყოს შენი ბრალი. ანზადარჩ. აქ არ წერია, აგე რა. შინ გვან გონგ, ჯინ ან ნუან განგ. გაწერია გასაგებად. ძალიან. როგორ გამოიყანა იქ? ანუ ეს შევინახო. რომელიც აქ. 200, აი ეს ფურცელი გვაქვს სრულიად გამოვყარებელი და სავარაუდოდ აქედან დავიწყებთ ახალ ანს. 200. მე აქ იდოს. Everybody wants to. ესე იგი. ეს რეებია რა. 220 ესა. რა იცი? აი, მომეცი. სად არის 20? აი. ეგრე ეგეც ჩაჯდება. არა, ეს ჯდება. ანუ ეს არის. ო, ის არ ყოფილა. არა, ამაზე გეუბნები. შენია? აფრები ჩემია, ბაბა. მე ვაკეთებ. აფრენ? მე მინდა თქვენ გესაუბროთ გლობალურ პირობებზე. აუ, დედას ბიძავარ ამ ოთახში რომ შევედივარ, ტვინი მეხშობა. ძალიან უჰაერობაა. და ვერ ვფიქრობ ისე, როგორც საჭიროა, რომ ვფიქრობ და ხოლმე და რომ ვფიქრობ ხოლმე ეგრე. გინდა ენის გასატეხი გითხრა. შენ რომელი ენის გასატეხი გახსოვს სკოლიდან? თუ სკოლაში? თრითინა თეთრ თრთვილზე თრთოდა. თეთრი თრითინა თეთრ თრთვილზე თრთოდა. უფრო ჩქარა უნდა ვთქვა. ეხლა ის თქვება ეს შეშა საშასია. შეშა საშასია. შუა. მიხეილ, ეხლა რომ აი ეგ მინდოდა მეთქვა, საიდან ვეძახი მიხეილს. როცა უბრაზდებოდი ხოლმე, თავიდან ვეძახდი მიხეილს, რომ ესე მიხეილ ბერძენიშვილო, რაღაცა წარმოსადეგი პიროვნება რო ყოფილიყო და მე მოხდარიყო რომ გმასზე გაბერძებული ვიყავი. მაგრამ იმდენად ხშირად მეუბნებოდი ამ ყველაფერს უკვე ბოლოს, რომ მიშოს საერთოდ აღარ ვუძახი. და ჩემთვის გახდა ბატონი მიხეილი. თქვენთვის ხო არ ანა? დიახ. ისე მე მეგობრები ანანოს მეძახიან, მაგრამ მხოლოდ მიხეილი მეძახის ანას. მე ვარ მიხეილის შეყურებული და მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. მისი ყოველდღიურობა. ყველა დილებში ხო აქ ის ჩამისვი რა. ალბათ ხალხს ძალიან აინტერესებს ვინ არის თეკლა. თეკლა, სანამ დრო გაქვს ჯობია რომ შემოხვიდე სპონსორობა. თორე მე გაძვირდება ყველაფერი ძვირფას. მე კაფეს გახსნით რაღაცა ესე იაფად კი არა შემოვალ შევიჯამო რაღაც. იცი, ყველაზე ირონიული რა არის? ანუ ამ ვიდეოს როცა ჩაწერას ვიწყებდით ამ კონკრეტული დღის, არა ზოგადად გემის აწყობის ვიდეოს, გახსნით მონაკვეთში მიშოს ვეუბნებოდი, რომ მეგობრებო სიტყვა არ გამოიყენო, ძალიან გთხოვთ, ხო და ყველა მეორე სიტყვაში მე ვამბობ მაგ სიტყვას. ეხა შენ უნდა იპოვო ანა ესენი აქამდე რო გეპოვა, ხო იქნებოდა საქმე წინ წაიგო. ნაპოვნი მაქვს გეგენი უკვე. აი ესე უნდა გააჩუმოთ თქვენი შეყვარებულები, რომელსაც თქვენს მიმართ აქვთ უზაბუზრო პრეტენზიები. ქალებო. არ მჯერა რომ ეს გემი მთავრდება. მჯერა? ჩვენ გადავედით ბოლო ნაწილზე, ეხლა იწყება დასკვნითი ნაწილი, კულმინაცია. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ეხა მაგრა ვჩანვარ. ეს იყო ჩვენი მფრინავი ჰოლანდიელის აწყობის ვიდეო. აწყობის პროცესში კი ვფიქრობდი, ვის რა შეიძლება აინტერესებდეს ამის აწყობის პროცესი მეთქი, მაგრამ გადავიღე ეხა და თუ არ გაინტერესებთ, არ უყუროთ რა, ბოლომდე მაინც არ ჩამოხვიდოდით ამით არც ამის მოსასმენად. ეს უნდა ყოფილიყო აქ რაცაა, აი მედია ხედავთ და გამოვიდა ეს ჯობი. ხო და ეს არის და ეს რა, ეს არის ჩვენი მფრინავი ჰოლანდიელი, არ დაფრინავს, არ დაცურავს, დგას. წყალში ვერ გავუშვებთ, ვერაფერს ვერ ვიზამთ. ხო და მოკლედ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ვიდეო თუ ავა 200 ლაიქზე. აუ გაზარდა ეხლა. ხო რა, თუ ავა 200 ლაიქზე. 250 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო. ამას ჩემ ჯინსი აკეთებ. თუ ეს ვიდეო, ჩემი ტანჯვა წამების სამ ნაწილიანი ვიდეო, რომელსაც მე 15 წუთში გავაერთიანებ, ავა 252 ლაიქზე. მე და ჩემი YouTube მწვანე არხი დავსხდებით ზოოპარკის უსაშინლეს გემზე, რომელიც ფობიაც ბავშვობაში ამეკიდა. სიმართლე გითხრათ, ეხა მგონია რომ არ შემეშინდება და არც იმის იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო 252 ლაიქზე ავა. და თქვენ ეს იმედები უნდა გაუცროთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ მიხეილი ვიხილოთ ზოოპარკის საშიშ გემზე, რომლის ფობიაც აქვს ადამიანი. ბევრი რო არ ვილაპარაკოთ. და ვერაფრით ვერ დავსვი ამდენი ხნის მანძილზე. გაჩუმდი, მოვრჩე უნდა. ამის შეყვარებული ვარ და ერთ-ერთხელ ვერ დავითანხმე, რომ იმ გემზე დამიხვა და თქვენ ამ YouTube არხით თუ მაგას შეძლებთ, მე მთელი ცხოვრება თქვენ მადლიერი ვიქნები. დასრულება მინდოდა, მაგრამ არ მაცა. მოკლედ, ნახვამდის, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო. კი არა, და არ დაალაიქოთ. იმას რა ქვია, დააკომენტარეთ. პირველი YouTube არხი წამყვანიღა, რომელიც ამბობს თავის ვიდეოზე, რომ არ დაალაიქოთ. დააკომენტარეთ. ლაიქებს, ნუ გაიგიჟებთ თავს ეხლა ლაიქებისთვის ამ ვიდეოში. უნდა გაიგიჟოთ, აუცილებლად უნდა გაიგიჟოთ. ნახვამდის. მაგას არ ჩავს.